Nika Kwasqadze ojakhshi traditsiis gamgrzelebelia. Mamats da babuats pheburtelebi iqnun. Misi pirveli nabijebi am sportchi Club Memorialidan iqeba, romelits dges Nikas babuis, Roin Kwasqadzis sakhs atarebs, kholo damaarsebeli da prezidenti pheburtelis mama. Pirveli klasidan igi soret am klubshi tamashobda. Personal pheburtisken, chemi nabijebi iqo Norchi Dinamo Tbilisi 12-13 წლიდან. Thomas Kostava წამიყვანა ქუთაისიდან და მის შემდეგ უკვე უმაღლესი ლიგის პირველი ჩემი კლუბი იყო თბილისის თბილისი, სადაც უკვე 17 წლის ვიყავი, სადაც მომიწია თამაში. შემდეგ იყო ესტაფონი, სადაც 3-4 წელი გავატარე. შემდეგ გამანათხოვრეს ესტაფონმა, გამანათხოვრა გაგრაში. ამბობს, რომ ოცნება აუსრულდა და დღეს იგი ქუთაისის ტორპედოში თამაშობს. გუნდში ბევრი მეგობარი ჰყავდა და ბევრიც ახლა შეიძინა. ბევრი დასასწრები არც და არის ახლა ქუთაისში, ისე რომ ვთქვათ. მაგრამ როცა თავისუფალი დრო გვაქვს, აი, ვინც ვახერხებთ, რომ ერთად შევიკრიბოთ და ვილაპარაკოთ, ხშირად გამოვდივართ ქუთაისში, თამაში თუ მოვიგებთ, რა თქმა უნდა, სადღაც მივდივართ ერთად ბიჭებს. როცა თავისუფალი დრო აქვს, ანუ ვარჯიშები არა აქვს, ან თამაშის მერე ერთგანი პაუზა აქვს და დრო აქვს, ყოველთვის ერთად ავართ. რაღაც წინა თამაშის ანალიზს ვაკეთებთ. გუნდიდან გამომდინარე, სალაპარაკო ცოტა ბევრი გვაქვს. სულ რამოდენიმე თვეა, რაც ოჯახი შექმნა. მეუღლე ქრისტინე ნუცუბიძე საერთო მეგობრების წყალობით გაიცნო. ჯვარი აპრილში სახინოში დაიწერეს. ნახვის თანავე შენ უყვარდა თქო, რო გითხარეს, უკატებთ, მაგრამ ურთიერთობით და ცოტა ერთმანეთის ხშირი ნახვით, ალბათ ერთმანეთი მოგვეწონა ჯერ თავიდან, მე შეგვიყვარდა და შევქმნით ოჯახი. მალე პატარა გიორგი კვასხვაძის მოვლინება ქვეყანას, რომელიც ალბათ ტრადიციას არ დაარღვევს და ისიც ფეხბურთელი გამოვა. როგორც ნიკას მეუღლე ამბობს, იგი ისევე ყურადღებიანი მეუღლეა, როგორი შეყვარებულიც იყო. და ნიკო შეიძლება ვიყავით შეყვარებულები და ეს ეხა ვარ ცოლქმარი, იგივენაირად არნაირად შეცვლა. ჩვენ შორის ურთიერთობა ჩვეულებრივად ისევე ვართ, ეხაც როგორც მანამდე ვიყავით, ისეთივე შეყვარებულები ვართ. სიურპრიზებს გაკეთება კი ძალიან უყვარდა და დღემდეც მიკეთებს ხოლმე. ქრისტინე სტუდენტია და თბილისში სწავლობს. ნიკას დატვირთული რეჟიმის გამო ქუთაისში ჩამოსვლა ხშირად უწევს. ქუთაისში იმდენად გასასვლელი არც და არ არის, უფრო მეტად რესტორნები და რაღაცაებია და საღამოს ჯერ რესტორანში წავიდეთ და როგორც თბილისში ვართ, ან კინოში, რა, სადაც მოგვინდება იქ მივდივართ თავისუფალ დროს. ყავს გამორჩეული ქართველი მსახიობი ნურმან ჯინორია. ბავშვობიდან ასევე აქვს ხობი, უყვარს ნადირობა და თევზაობა. თევზაობ ბაბუა ჩემი სხვადასხვაის ქუთაი დასავლეთ საქართველოს ნადირობის და თევზაობის ინსპექციის უფროსი იყო და აქედან გამომდინარე ბავშვობიდან პირველი კლასიდან როგორც ფეხბურთზე დავდიოდი, ასევე ყველგან დავყავდი სანადირო სათევზაოდ. ამბობს, რომ ბედნიერი ადამიანია, რადგან აქვს ყველაფერი, რაც ამისთვის სჭირდება: მეუღლე, ოჯახი და კარიერა.